დღეს ტიკით გამოწვეული ზარალის სალიკვიდაციო სამუშაოებში საქართველოს შეიარაღებული ძალების პირველი საარტილერიო ბრიგადის პირადი შემადგენლობა ჩაერთო. სამხედრო მოსამსახურები დღეს დილიდან სვანიძის ქუჩის გაწმენდით სამუშაოებს ასრულებენ. საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები გაწმენდისა და აღდგენითი სამუშაოებში პირველივე წუთებიდან მონაწილეობენ. სალიკვიდაციო სამუშაოებში 50-მდე ერთეული მძიმე ტექნიკაა ჩართული. ჯარების ლოგისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის პირადი შემადგენლობა ვერესხეობაში პოლიციის განყოფილების შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე ასრულებს გაწმენდით სამუშაოებს. ზოოპარკის ტერიტორიაზე კი, რომელიც ზემო აღნიშნული უბნებთან ერთად ერთ-ერთი ყველაზე რთული ობიექტია, საინჟინრო ბრიგადის პირადი შემადგენლობა მუშაობს. ბრძანების მიღებისთანავე 14 ივნის 2 საათზე მსაყოფნაში იქნა მოყვანილი საინჟინრო ბრიგადის პირველადი რეაგირების ქვედა ნაყოფები. ეტაპობრივად მოხდა მძიმე ტექნიკის და პერსონალის გადმოსროლა ორ მიმართულებაზე, ეს იყო მირთამოედნის მიმდებარე ტერიტორია და საბურთალოს ახალი გზა ხილიანთან, სადაც 14, 15 და დღეს 16 ივნის მიმდინარეობდა სამუშაოები. ამ ეტაპზე საინჟინრო ბრიგადის ტექნიკა და პირადი შემადგენლობა ჩართულია ზოოპარკის დასუფთავების სამუშაოებზე. ჩვენი სამშენებლო ობიექტი განლაგებულია ზოოპარკის მიმდებარე ტერიტორიის ზევით თამარაშვილის ქუჩამდე. ახორციელებს სამუშაოებს. მოზიდული არის 15 ერთეული თვითმცლელი, 3 ერთეული მუხლუხებიანი ექსკავატორი, მოზიდული აგრეთვე თვითდამტვირთავებიც და ტრაქტორებიც. ვიმყოფებით სვანიძის ქუჩაზე. პირველი საარტილერიო ბრიგადის პირადი შემადგენლობა მუშაობს ამ პერიოდის 6 ობიექტზე. ფაქტიურად 3 ეზოს და 3 სარდაფის დასუფთავება მთლიანად მორჩენილია. დარჩენილია 3 ეზოს მუშაობა, აგრეთვე მიმდინარეობს ამოტუმვითი სამუშაოები. აგრეთვე 20 კაცის შემადგენლობით პირადი შემადგენლობა მიზიდულია სამძებრო სამუშაოებში.